პური და სანახაობა. ხო, აი პურის და სანახაობით, ანუ სანახაობი და პურის დაპირებით მოვიდა ივანიშვილი და დღეს მხოლოდ სანახაობაა დარჩენილი და ხშირად ბოლო ხანებში ვეცნობი ხოლმე 20-იანი წლების გაზეთებს. და შემზარავია ის მსგავსება, რომელიც არის დღევანდელ პროსახელისუფლებო მედიასა და იმდროინდელ გაზეთებს შორის. ანუ აი ადრეული ბოლშევიკების რიტორიკა დამოუკიდებელი საქართველოს მართველი ელიტის მიმართ იყო თითქმის იდენტური. აი სისხლიანი სამი წელი, სისხლიანი ნოე ჟორდანია, რო ადამიანებს თავრობა გაიგო, თავრობა, ანუ აი იდენტური მესიჯები აბსოლუტურად, აი ის კი არა რომ დღეს არ ცვლიან, 100 წლის წინანდელსაც კი არ ცვლიან. ეხა ის თუ აი რამდენად არის მნიშვნელოვანი მართლა, ეხა ეს რა თქმა უნდა აკადემიური რაღაც თეოლოგიური საუბარი რაღაც ავტორიტარიზმია თუ ტოტალიტარიზმი, მაგრამ ჩვეულებრივ ადამიანურ ერენზე რო უთხრათ, ხო, ჩვენ ხო გვინდოდა ღირსება, სამართლიანობა და მივიღეთ სისტემა, როდესაც ერთი ოჯახი მართავს ქვეყანას. ანუ ის ოჯახი, რომელსაც იმდენად არ ვაინტერესებთ, რომ ბერას TikTok-ზე რო შეიხედო, ხა შეიძლება არ უნდა ამოვდე, მაგრამ უბრალოდ შემზარავია, რომ ადამიანს ამდენი შეგეძლოს, ამდენი რესურსი ქონდეს და ასეთი მწირი თვალსაჩინო ქონდეს და მწირი აი ოცნებები მართლა, რომ ამაზე ოცნებო, ანუ TikTok-ზე აი ესეთი გემოვნების და შინაარსის რაღაც კლიპები დადო, ხო და ტეხავს, უბრალოდ ტეხავს, რომ ჩვენ ქვეყანას დღეს მართავს ივანიშვილის პირადი თანაშემწე, არ ვიცი რა დავარქვა, წინა პრემიერ-მინისტრი თუ იმის წინა იყო მისი პირადი ბანკირი, სუსის უფროსი და შინაგან საქმეთა მინისტრი არის მისი ლიჩნიკი, ანუ პირადი მცველი, ეკონომიკის მინისტრი იყო მისი პირადი ბანკირი, ხო, რა ქვია, ჯანდაცვის მინისტრი მისი ცოლის კბილის ექიმი ყალბი დიპლომით. ანუ უბრალოდ ეხლა არ ვიმსახურებთ ამას.